როგორ მოვიშოროთ მუცლის ცხიმი? ძალიან აქტუალური შეკითხვაა და მოდი განვიხილოთ. ესე იგი, არსებობს პროდუქტები, რომელიც ხელს უწყობს მუცლის ცხიმის წარმოქმნას და ცხიმის მატებას და არსებობს პირიქით პროდუქტები, რომელიც ხელს უწყობს ამ ცხიმის მოშორებას და რა უნდა გააკეთო? უნდა ამოიღო ის პროდუქტები, რომელიც ყველაზე მეტად გასუქებს, ეს არის პირველ რიგში მარტივი ნახშირწყლები, ტკბილეული, სომეული, გაზიანი სასმელები, ანუ ყველაფერი რაც უკავშირდება მარტივ ნახშირწყლებს და უნდა ჩასვა შენს რაციონში ცილოვანი პროდუქტები, საკვები ბოჭკოებით მდიდარი პროდუქტები და წყალი. ესენი ძალიან მაგრად უწყობს ხელს გახდომას. თუ გაინტერესებთ ცილები რაში შედის, ისინი შედის ხორცეულში, თევზეულში, კვერცხში, სოკოში, ლობიოში, ოსპში, მუხუდოში, რძის პროდუქტებში, თხილეულშიც საკმაოდ კარგად შედის ანუ სადილზე ჭამე ხოლმე უფრო ნოყიერი ისეთი ხორცეული და თევზეული, წახემსებებზე რძის პროდუქტები და თხილეული და მავნებლობებს მოერიდე და ეს გაგიმარტივებს შენი მიზნის მიღწევას.